93 44 05. ყოველ ხუთშაბათს 15 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში სპორტული ტოქ-შოუ დამატებითი დრო. რადიო ჯორჯიან ტაიმსი FM 92 და 3. ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. მოგესალმებით პატრიოტულ რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო, ეთერშია რადიო ჯორჯიან ტაიმსის სპორტული ტოქ-შოუ დამატებითი დრო. მე მის წამყვანი დავით ხოდაგიანი გახლავართ და დღეს ცოტა ფორმატისგან განსხვავებული გადაცემა გვექნება, ვინაიდან ვისაუბრებთ იმ თემაზე, რაც ეხება ონლაინ სათამაშო ბიზნესთან დაკავშირებულ შეზღუდვებს, რომელიც ხელისუფლებამ უკვე მიიღო და მიხვდებით ალბათ თუ რატომღაც ჩვენს გადაცემაში, ვინაიდან ეს დიდწილად ქართულ სპორტსაც უკავშირდება და აქედან გამომდინარე გვექნება საუბარი თუ რა პლუსები და მინუსები მოგეხსენებათ, როგორც ყველა საქმეს აქვს გარკვეული უარყოფითი მხარეები, ასევე აქვს დადებითი და ამასთან დაკავშირებით გვექნება საუბარი საქართველოს სათამაშო ბიზნესის ასოციაციის ადმინისტრაციის ხელმძღვანელთან ბატონ გიორგი მამულაშვილთან, რომელიც დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია. მადლობა ბატონ გიორგი გადაცემაში სტუმრობისთვის. და პირდაპირ დავიწყოთ საუბარი საქმეზე. მე უბრალოდ მსმენელებს და მაყურებლებს შევახსენებ, რომ საქართველოს პარლამენტმა მას შემდეგ, რაც დაახლოებით 1 თვის წინ ხომ თუ ოდნავ ცდები თარიღებში შემისწორეთ, პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა ეს ინიციატივა, რომ შემოღებული ყოფილიყო გარკვეული შეზღუდვები პირველ ეტაპზე, ყოველ შემთხვევაში მის სიტყვებში ასე იყო, შემდეგ კი უკვე აკრძალვა შეეხებოდა სრულად კაზინოს და ასე ვთქვათ, ასეთ სათამაშო სეგმენტებს, ხომ? რაც პარლამენტმა სამი მოსმენით გუშინ იყო მესამე მოსმენა უკვე დაამტკიცა. და აქედან გამომდინარე იყო განცხადება მოწვეული თქვენს პრეს-კონფერენციაზე, რომ ეს დაარტყავდა ქართულ სპორტს და თქვენ ასე ვთქვათ წარმომადგენლები ამ სათამაშო ბიზნესისა ხელს აიღებდით, თუ შეიძლება ესე უხეშად ვთქვათ, ქართული სპორტის დაფინანსებაზე. მოდით თქვენ გქონდათ ასევე შეთავაზება, რომ გაგევლოთ ეს საკითხი ხელისუფლების წარმომადგენლებთან და უფრო სიღრმისეულად განგიხილათ ყველა პლუსი და მინუსი, მაგრამ რამდენადაც ვიცი ეს არ შედგა, ხო, ასეთი ინტენსიური კავშირი, რომ სიღრმისეულად გაგევლოთ ეს თემები და მოდით თავიდანვე მიყვეთ თქვენი პოზიცია გავაჟღეროთ, მით უმეტეს რომ თქვენთან ერთად იმ პრეს-კონფერენციაზე სპორტსმენებიც იყვნენ, ჩვენი გამოჩენილი სპორტსმენები, რომლებმაც თავის გულის წუხილი ამ საკითხთან მიმართებაში გამოთქვეს და მოდი თავიდანვე ასე ვთქვათ გავშიფროთ და ვთქვათ რის წინა შედგება ქართული სპორტი და რის წინა შედგება კონკრეტულად ეს ბიზნესი, აი რა საფრთხეები იქნება ვთქვათ ამ შეზღუდვებით და შემდგომ უკვე არ ვიცი თუ განვითარდა ისე მოვლენები, როგორც პრემიერმა დაანონსა, რა იქნება და როგორ წავა ეს მიმართულება საქართველოში. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. რაც შეეხება ქართულ სპორტს, მე მინდა გავამარტო ის ფაქტი, რომ დღესდღეობით სათამაშო ბიზნესი, როგორც თითოეულ მსოფლიოში, ასევე საქართველოში, საკმაოდ აქტიურად არის ჩართული სპორტის განვითარებაში და სპორტის დაფინანსებაში, თუმცა დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე ჩვენ სფეროს მოუწევს უარი თქვას სპორტის დაფინანსებაზე გამომდინარე იმ შეზღუდვებიდან და იმ გადასახადების დიდან, რომელიც დაგვიდგინეს, ესე ვთქვათ, და ეს საკმაოდ შეუშლის სპორტის განვითარებას ხელს. მე ასევე გავაკეთე განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მე ძალიან მოხარული ვიქნები, რომ სხვა ბიზნესმა დააფინანსოს ეს სპორტი, თუმცა დღესდღეობით საქართველოში ალტერნატივა არ არსებობს, რომ მოხდეს ჩანაცვლება, თუნდაც გამომდინარე იქიდან, რომ იმ სხვა ბიზნესებისთვის ეს არ არის საინტერესო სფერო, ეს არ არის მათი სეგმენტი და შესაბამისად მათთვის აღნიშნული ტიპის ინვესტირების გაკეთება არ არის რაიმე სასარგებლო და მომგებიანების მომტანი. შესაბამისად ჩვენ გამომდინარე ჩვენი სპორტული პროდუქტებიდან პირდაპირ შეხებაში ვართ სპორტის განვითარებასთან.
ჩვენ უკვე რამოდენიმე წელია დავიწყეთ სპორტის დაფინანსება და აქ არის საუბარი ათობით მილიონობით ლარზე, რა თქმა უნდა. და ძალიან ბევრ სპორტსმენს, როგორც დამწყებს, ასევე უკვე წარმატებულს გაუჩნდა საშუალება, რომ უკეთ წარმოადგინოს თავის თავი მსოფლიო ასპარეზზე, იზრუნოს იმაზე, რომ ივარჯიშოს და არა პარალელურ რეჟიმში ეძებოს სამსახური დაუშვათ. და მე დღესდღეობით საქართველოს ბიუჯეტში ვერ ვხედავ ვერც ისეთ ჩანაწერს, რომ მოხდეს დაუშვათ ამ სპორტსმენების დაფინანსება, თუმცა როგორც დღეს მომივიდა ინფორმაცია, გაუჟღერებიათ ისეთი საკითხი, რომ სხვა ბიზნესებს დაავალებენ, თუმცა ამას როგორ ცოტა მართლა ხო, არ ვიცი, უბრალოდ ერთ-ერთმა ჟურნალისტმა გამიკეთა ესეთი კომენტარი დღეს, რომ ფინანსთა მინისტრის მოადგილეს უთქვია, რომ სხვა ბიზნესებით ჩანაცვლდება ეს ყველაფერი და ამაში სახელმწიფო მიიღებს მონაწილეობას. თუმცა კი ჩაგერთვებით ჩანაცვლებასა და თან ნებაყოფლობის და დავალებას შორის დიდი ზღვარი. ხო, ნუ რა თქმა უნდა, კი ბატონო, მაგრამ სახელმწიფო როგორ ჩაერევა ამ საკითხში და როგორ მიიღებს ამაში მონაწილეობას, მე სიმართლე გითხრათ არ წარმომიდგენია. ძალიან ჩვენი თავისუფალი ეკონომიკური განვითარების ესე ვთქვათ მდგომარეობაში ესეთი ჩარევა ეს არის უხეში ბიზნესში ჩარევა და ამას ჩვენ რა თქმა უნდა ასევე კონსტიტუცია გვიცავს, მაგრამ ყველაფერს რო შევეშვათ, დღესდღეობით ალტერნატივა არ არსებობს, ერთადერთი როგორც მე აი უყურებ ბაზარზე ვინ შეიძლება რომ სათამაშო ბიზნესს ჩაანაცვლოს, ეს არის ალბათ Coca-Cola, თუმცა არც მაგას არ უკეთებ რეკლამირებას და ნუ Pepsi როგორც დამფინანსებელი სხვა დანარჩენ საქართველოში არ არის ისე საქართველოს ძლიერი ეკონომიურად, რომ კომპანიებს კონდეთ იმის საშუალება, რომ დააფინანსონ სპორტსმენები. ის კი არა და ბატონო გიორგი, უკაცრავად წლების წინ ის კომპანიები, რომლებიც იყვნენ, ნუ სხვა საკითხია როგორ და რანაირად იყვნენ ჩართულები სპორტში, ისინიც კი ჩამოშორდნენ ამ სფეროს, შემიძლია რამდენიმეც კი ჩამოვთვალო, მაგრამ დღეს ისინი აღარ ოპერირებენ სპორტის კი, ანუ ნახეთ როგორი მომენტია, აქ მარკეტინგულად რომ მიუდგეთ, ხო, მარკეტინგულად მათთვის მომგებიანი რა თქმა უნდა არ არის, იმიტომ რომ ეს არ არის მათი სეგმენტი, თუ არ არის ხა ჩვენთან არც Adidas-ი არის წარმოება და არც Nike-ი, რომ დაუშვათ Adidas და Nike-ს ჰქონდეს იმის ინტერესი, რომ ჩადოს თავის სახსრები და რეკლამა გააკეთოს სპორტში. ხო, აქ არის საუბარი სუფთა საიმიჯოზე და ჩვენ კომპანიებს ურჩევნიათ თავის თანხები მიმართონ სხვა დაუშვათ დარგებში და სხვაგან გააკეთონ რეკლამა ვიდრე სპორტში, თუმცა ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში გადავწყვიტეთ ესეთი მიმართულება ავიღოთ, თან მსოფლიო ტენდენცია წამოვიდა. თუ გადავხედავთ ესე ვთქვათ დიდ საფეხბურთო გუნდებს, სხვა სპორტსმენებს, ყველას აფინანსებს აზარტული თამაშები და ეს არავისთვის არ არის ახალი ამბავი და ეს არავისთვის არ უნდა იყოს გასაკვირი, რომ სპორტის მიმართულებას აფინანსებს სათამაშო ბიზნესი. ამ კუთხით გასაგებია ერთი მხრივ წუხილი ადამიანებისა, რომ ყველას კარგად მოგვიხსენება, ლუდომანია ერთ-ერთი ისეთი დაავადებაა, ხო, მსოფლიოს მასშტაბით, თუმცა ამისთან მიუხედავად ის უკანონოა, არც ერთ ქვეყანაში არის უკანონო ხასუს თქვა, ხო, მთელი მსოფლიოს მასშტაბით აღიარებულია როგორც ერთ-ერთი ლეგალური ბიზნესი. აი ეს ზუსტად ეს აკრძალვები მკითხვებს აჩენს მართლა, ხო, და მე უკვე საბოლოოდ საერთოდ შეზღუდვა და შემდეგ უკვე საბოლოოდ აკრძალვები, არ ვიცი ხა ეს ამას რა შეიძლება ეწოდოს. მიუხედავად იმისა, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რა თქმა უნდა მას აქ როგორც უარყოფითი მხარეები, ნუ აი უკვე სპორტის დაფინანსება თავისთავად პლუსი და დადებითი მომენტია. უცხოური პრაქტიკა ახსენეთ თქვენ. აი უცხოური პრაქტიკა ხო ხშირად უყურებთ ხომ რეპორტაჟებს, იგივე გერმანიის ბუნდესლიგა იქნება, იტალიის სერია თუ ასე შემდეგ. უამრავი მსგავსი ონლაინ სათამაშო ბიზნესია წარმოდგენილი რეკლამების სახით და რომლებიც სერიოზულ თანხებს დებენ სპორტშიდან, რა თქმა უნდა, რეკლამა მათი ასევე იქიდან ასე ვთქვათ ამოგების სახით, ხომ? დავიჯერო იქ ვერ ხვდებიან, რომ როგორც ჩვენთან ახლა უკვე მე ცოტა პოპულისტურ მიმაჩნია ეს განცხადებები, რაც არაერთი ადამიანს ეკეთება, დავიჯერო იქ უცხოეთში ვერ ხვდებიან, რომ ეს ჭყალებში მავნებლობაა და ცუდის მომტანია საზოგადოებისთვის. აი თქვენი გამოცდილებიდან და ასევე იმ პრაქტიკიდან, რაც უცხოეთში არსებობს ამ მიმართულებით. სად არის შეზღუდვები, რა დონის შეზღუდვებია, ან თუ არის საერთოდ
არ მაქვს ხა ისეთ ქვეყნების საუბარი, სადაც რაღაც გარკვეული დიქტატურებია და საერთოდ ყველაფერი არ გზავნილი, ხო? ჩვეულებრივ ევროპისა და ამერიკის ქვეყნებზე მაქვს საუბარი. აი, რით განსხვავდება ის, რაც ჩვენ შემოგთავაზა ხელისუფლებამ და რა მოქმედებს რა რეგულაციები და თქვა გარკვეული შეზღუდვები სათამაშო ბიზნესისადმი ამ ქვეყნებში. ნახეთ როგორი სიტუაციაა, რომ დავიწყოთ ჩვენი მეზობელი ქვეყნებიდან, იგივე გუშინ აზერბაიჯანის პარლამენტმა გააკეთა განცხადება და 98 წლიდან აზერბაიჯანში აკრძალული იყო სათამაშო ბიზნესი, გააკეთა განცხადება ლეგალიზაციაზე. ანუ მთელი მსოფლიოს ეს მასშტაბით უკაცრავად ონლაინზეა ხო საუბარი თუ ჩვეულებრივ ზუსტად ლაივზე? არ ვიცი, მე მგონი მხოლოდ და მხოლოდ ჯერჯერობით მიწის კაზინოებზე დაიწყებენ მუშაობას, თუმცა აქ მნიშვნელობა იმას აქვს, რომ აზერბაიჯანის ხელისუფლებაც მივიდა იმ აზრამდე, რომ სათამაშო ბიზნესი ჯობია იყოს ლეგალური, რადგანაც ყველა ქვეყნებში, სადაც აკრძალულია, ჩვეულებრივ თამაშობენ ეს ხალხი, ჩვეულებრივ გადადიან სხვადასხვა ბაზრებზე და ასევე იმ ქვეყნებში, რომელზეც ჩვენ ვიძახით, რომ აკრძალულია, ბევრგან დაშვებულია თუნდაც სპორტული პროდუქტი, ხო? იგივე თურქეთის მაგალითი რო ავიღოთ, თურქეთში პირდაპირ გადაცემებია, სპორტული გადაცემები, სადაც გეუბნებიან კოეფიციენტებს, საჯობია დადო და როგორ ჯობია დადო. რა თქმა უნდა, არის პრობლემა, თუმცა აქ ორი ფაქტორია მნიშვნელოვანი. ერთი ფაქტორი ის, რომ პრობლემა საიდან გამომდინარეობს? ლეგალური საიტებიდან თუ არა ლეგალური საიტებიდან, ლეგალური ჩართულობიდან თუ არა ლეგალური ჩართულობიდან. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და იგივე მსოფლიო პრაქტიკა რო ავიღოთ 2%-ზე მეტი არსად არ მუსირებს ლუდომანების რიცხვი, ეს არის დამტკიცებული მსოფლიო კვლევების მიხედვით. 0.5-დან 2%-მდე არის, თუმცა ესეც საგანგაშო ციფრი არის ჩვენი გადმოსახედიდან და ჩვენ ხშირად გქონდა მაგ თემებზე საუბარი და ხშირად შეგვითავაზებია იგივე ჩვენი ოპონენტებისთვის, რომ მოდი ჩვენი ძალები მიმართოთ ამ ხალხის პრობლემების აღმოფხვრაზე. დღესდღეობით მე შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ბევრი კომპანია, ანუ რამოდენიმე კომპანია უпростоრედ აფინანსებს თვითონ ფსიქოლოგებს, არის სპეციალური ფსიქოლოგიური ჯგუფები, რომლებიც მუშაობენ ესეთ კატეგორია ხალხთან. აქ მთავარია გავიაზროთ, საიდან მოდის ეს პრობლემა და დღესდღეობით მე შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოში არც ერთი კვალიფიციური და სიღრმისეული კვლევა არ ჩატარებულა. ეს მოწმობს იმას, რომ არაერთხელ გამოვითხოვეთ ესეთი სტატისტიკა, თუნდაც იგივე საპარლამენტო მოსმენების დროს სხდომის მიმდინარეობისას მე მოვთხოვე პარლამენტის თავმჯდომარეს, რომ მაჩვენეთ სტატისტიკა, იმიტომ რომ მე თვითონ მაინტერესებს, ხო? თუ არსებობს ესეთი სტატისტიკა, წერილითაც მიმართე, დღესაც რა თქმა უნდა შევეხმიანეთ და პასუხად მივიღეთ, რომ ჯერჯერობით პასუხი არ გვაქვს და არ ვიცით როდის შეგვატყობინებდო, თუმცა 30 დღის ვადაში რაღაცა უნდა მიპასუხონ ყველა ვარიანტში და ამაზე აუცილებლად მე გავაკეთებ შემდგომ განცხადებას. აქ მნიშვნელოვანია საიდან მოდის ეს პრობლემა, ხო? მოდი უმჯობესი იქნება არა აკრძალვაზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ აკრძალვა ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს რა შედეგი ჰქონდა ზუსტად 90-იანებში საქართველოში. რა შედეგი ჰქონდა, როდესაც უკრაინაში იყო აკრძალული, რა შედეგი ჰქონდა, როცა ბელორუსიაში იყო აკრძალული და ერთ-ერთ კომენტარს მოვიშველიებ, ესე რომ ვთქვათ 95-ში, არა 85-შიო საერთოდ არ იყო აზარტული თამაშები, ერთ-ერთი მოქალაქე გვწერდა მაშინ და საქართველოს ფეხბურთშიო მაშინ წარმატებებს მიაღწიაო და ზუსტად გამახსენდა 86-ში ესეთი ფილმი არის გადაღებული ქართული კინემატოგრაფიის ლაქა, სადაც ზუსტად ხელზე ასე ვთქვათ ბჭყალებში მაზაობის კი ბატონო მაზაობის გულისთვის მთავარ გმირს ექნება საკმაოდ სერიოზული პრობლემები. ეს გზა ჩვენ გამოვიარეთ უკვე ერთხელ და დღესდღეობით ჩვენ ვცდილობთ, რომ შევზღუდოთ ისეთი ასაკის მომხმარებელი, რომელიც არის გაჯეტების თაობა. რა თქმა უნდა, ის გადაინაცვლებს ან მიწისქვეშეთში, ან გადაინაცვლებს უცხოურ საიტებზე და მე შემიძლია სტატისტიკურად გითხრათ, რომ დღესდღეობით უკვე 133-მა უცხოურმა არალეგალურმა საიტმა შესთავაზა თავის მომსახურება ქართულ მომხმარებელს. საინტერესო ციფრია. რა თქმა უნდა, ეს თანხის გადინებები ჩვენთან ძალიან დაბალია, ესე რომ ვთქვათ, მარჟა მოგების,
მაგრამ იქ მუსირებს სადღაც 40% და გადინებული თანხის 40% დარჩება უცხოეთში. კაცრავად, აქვე ჩაგეკითხებით, პრემიერმა გააჟღერა 1.5 მილიარდი, რომელიც თითქოს გადის საქართველოსთან. სიმართლე გითხრათ, ჩვენ არ ვიცით რა თანხებზეა საუბარი, მაგრამ ციფრობრივად არა, აქ საუბარი იმ კომპანიებზე, რომლებიც თითქოს აქ ოპერირებენ, მაგრამ თანხები გადის ალორგანიზმში. ნახეთ, როგორ რაღაცა არის, ხო და მაგას ვიძახი ზუსტად, რომ მე არ ვიცი რა ციფრებზეა საუბარი. მე შემიძლია სრული პასუხისმგებლობით გითხრათ, რომ ბოლო წლების ბოლო 2 წლის განმავლობაში 2 მილიარდამდე არის 2 მილიარდ ლარამდე არის ინვესტიცია შემოსული საქართველოში, ხოლო დივიდენდის სახით ბევრად ნაკლები არის გასული ეს თანხა. მეოთხედიც კი არ არის ამ თანხის, თუმცა აქვე უნდა დავაზუსტოთ ის ფაქტი, რომ ინვესტიცია ეს არ არის დოტაცია და ეს არ არის გრანტი. ადამიანი, რომელიც ფულს ჩადებს, ის უნდა გაიღოს უკან, ხო? დღესდღეობით იგივე ეროვნული ბანკის სტატისტიკის შესაბამისად უცხოურ არალეგალურ საიტებზე გაედინება 120 მილიონი ლარი. ჩვენი გათვლებით აკრძალვების მერე ეს რიცხვი უმცირე 10 ჯერ გაიზრდება, რადგანაც ეს ხალხი გადალაგდება უბრალოდ საქართველოს ბაზრიდან მოცხოურ ბაზარზე. ასევე ძალიან გაუგებარია ის, როდესაც ჩვენ ვიძახით, რომ სათამაშო ბიზნესი ძალიან მაღნია და ერს ღუპავს და ამავე დროს ვაანონსებთ გონიოს განვითარებას და იქ ვაკეთებთ კაზინოების ქალაქს, ესე ვთქვათ. რა მნიშვნელობა აქვს სად ითამაშებს ადამიანი თუ იქ ვერ ჩავა და ვერ ითამაშებს? ამის ილუზია ნურავის ნუ შეექმნება. ხო, გეთანხმებით ცოტა რბილად რომ ვთქვათ, გაუგებარი, ასე ვთქვათ, პუნქტები არის ამ ყველაფერში და საუბარი და განსაკუთრებით აქცენტი უბრალო ადამიანებში, მოქალაქეებში არის იმაზე, რომ განა რამდენით ეხმარება, რომ ვთქვათ, ვერ მოხდეს ჩანაცვლება იგივე სათამაშო ბიზნესისა. არ ვიცი, იქნებაოდ სახელმწიფოს, იქნებაოდ სხვა ბიზნესზე უკვე ვისაუბრეთ. ნაკლებად იხედებიან სხვა სფეროს წარმომადგენლები სპორტისკენ და იშვიათი გამონაკლისების გარდა მართლაც არ ხდება ქართული სპორტის ხარში დგომა ფინანსურად თუ სხვა შესაძლებლობებით და აქედან გამომდინარე მეც გამიჩნდა კითხვა ოღონდ რა ვიმართულებით, რომ მე მესმის, რომ კონტრაქტები თითოეულ სპორტის სახეობასთან თუ სპორტსმენთან, რა თქმა უნდა, კომერციული საიდუმლოება და მაგის გაზღერება, მაგრამ ზოგადი ციფრი, რომ ამ ადამიანებმაც გაიგონ რა თანხებზეა საუბარი, რომ რითიც ეხმარება სათამაშო ბიზნესი ქართულ სპორტს და იგივე სპორტსმენებს, ალბათ შეიძლებოდა თუნდაც თითოეულმა კომპანიამ თქვა ან სრულიად ჯამში კი ბატონო, ვიტყვი მაგ ციფრს, ეს არის 20 მილიონი ლარი, რაც წელს მოხდა და ფინანსება სპორტის. კი ბატონო, წლევანდელ წელზე არის საუბარი. შემდეგი წლისთვის ვაპირებდით ჩვენ ბიუჯეტს გაზდას, სადღაც 30 მილიონამდე, თუმცა აღნიშნული შეზღუდებიდან გამომდინარე, ამას ვერ გავაკეთებთ. შეიძლება დარჩეს რაიმე ერთეული კონტრაქტები, რომელზეც კონტრაქტი გაფორმებულია და არსებობს რაღაც ვალდებულებები, თუმცა მასიური სახე ამას არ ექნება ნამდვილად და შესაბამისად ბიზნესს მოუწევს ამ კუთხით საკმაოდ დიდი ოპტიმიზაციის გაკეთება, როგორც სხვა მიმართულებებითაც. გამომდინარე იმ საგადასახადო წნეხისგან, რა წნეხიც ექნება დღესდღეობით ბიზნეს ახალი წლების მერე, ესე რომ ვთქვათ. კარგი, ჩვენ საუბარს მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ გავაგრძელებთ. დაგველოდეთ რამდენიმე წუთში, კვლავ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში, მანამდე კი რეკლამა რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში. ყოველ ხუთშაბათს 15 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში სპორტული ток-შოუს დამატებითი დრო. რადიო ჯორჯიან ტაიმსი FM 92 და 3 ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. რადიო ჯორჯიან ტაიმსის სარეკლამო სამსახური 293 44 05. ლოგისტიკური კომპანია ბენეჯგუფი. გთავაზობთ შერეული, სრული, რეჟიმიანი და არაგაბარიტული თვირთების საერთაშორისო გადაზიდვებს ნებისმიერი მიმართულებით. დეტალური ინფორმაციის მისაღებად დაგვიკავშირდით 24 15 15. ლიდერები გვირჩევენ ჩვენ.
სურთ მანქანის შეძენა ზედმეტი ძალისხმევის გარეშე. ამაში კომპანია კავკასიის ავტოიმპორტი დაგეხმარებათ. კოპარტის, ამერიკის უმსხვილესი ავტოაუქციონის ოფიციალური პარტნიორი საქართველოში, ავტომობილის შერჩევას და მის სწრაფად და უსაფრთხო ტრანსპორტირებას უზრუნველყოფს. დარეგეთ ტელეფონის ნომერზე 2551155 ან შეავსეთ განაცხადი ვებგვერდზე www.site.g და თქვენთვის სასურველი ავტომობილის შერჩევასა და უსაფრთხო ტრანსპორტირებაში კავკასიის ავტოიმპორტის გაყიდვების მენეჯერი დაგეხმარებათ. ავერსში გულების აქცია გრძელდება. ყოველ 20 ლარის შენაძენზე მიიღეთ 1 გული, ხოლო 5 გულის დაგროვებისას ისარგებლეთ 50%-იანი ფასდაკლებით ჰიგიენური და კოსმეტიკური საშუალებების რჩეულ ბრენდებზე. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სილამაზეს. დააზღვია ავტომობილი ევროინში და აირჩიეს საახალწლო საჩუქარი 30%-იანი ფასდაკლება ავტომობილის დაზღვევის ტარიფზე ან ერთი თვის გადასახადის საჩუქრად. აქცია მოქმედებს 22 დეკემბრიდან 1 იანვრის ჩათვლით. შეხვდით ახალ წელს უფრო მშვიდად ევროინსთან ერთად. დეტალური ინფორმაციის მისაღებად დაგვიკავშირდით ნომერზე 220 33 33. ჰიბრიდი ყავს? მაშინ ჰიბრიდ კარდი შენთვისაა. ისარგებლე სპეციალური ფასდაკლებით და შეიძინე უმაღლესი ხარისხის ბრენდები ბაზარზე საუკეთესო ფასად. აიღე ჰიბრიდ კარდის სრულიად უფასოდ. ვიანორისა და G-Energy-ის მომსახურების ცენტრებში. დაგვირეკე 247-0202. ჰიბრიდ კარდი ექსკლუზიურად ვიანორისგან. დარეგისტრირდი და დასაჩუქრდი 250 EGT free spin-ით პირველ დეპოზიტზე. მიიღე 500%-იანი ბონუსი ექსკლუზიურად BetLive-ზე და შეხვდი ახალ წელს მოგებით. BetLive გაერთე შენს გემოზე. მე იები მიყვარს. მე იასამნები. მე ვარდები მიყვარს. მე უბრალოდ ყვავილები მიყვარს. თუ შენ ყვავილები გიყვარს, გვესტუმრეთ მაღაზია Lux Flower-ში, პალიაშვილის 100 ნომერში. ან დაგვიკავშირდით 550-05-00-88. Matcon Systems, მრავალპროფილური საინჟინრო კომპანია, გადამამუშავებელი მრეწველობისათვის, პროცესების ანალიზის, კონტროლისა და ოპტიმიზაციის საკუთარი ინოვაციური ტექნოლოგიები, სპეციფიკაციების შესაბამისი, ოპტიმალური ღირებულებების და გარემოზე მინიმალური ზემოქმედებით წარმოებული პროდუქცია. Matcon Systems, 45 წლიან გამოცდილებაზე დაფუძნებული პროფესიონალიზმი და გამოცდილება. კომპანია GIOS-ი გთავაზობთ განსხვავებულ კომფორტს, კომერციული, ინდუსტრიული და საოფისე შენობების გათბობა, კონდიცირება, ვენტილაცია, GIOS-ი, ინოვაციური ხედვა და ენერგოეფექტური გარემო. GIOS-ი, თქვენთვის სასურველი ტემპერატურა წელიწადის 4-ვე სეზონზე. GIOS-ი, გუნდი, რომელსაც შეგიძლია ენდო, ტელეფონი 599-217, 599-217, GIOS.g. რადიო ჯორჯიან ტაიმსის სარეკლამო სამსახური 293-44-05. ყოველ ხუთშაბათს 15 საათსა და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში სპორტული თოქ-შოუ დამატებითი დრო. რადიო ჯორჯიან ტაიმსი FM 92.3 ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. დაბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში პატიციამო რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო. შეგახსენებთ, რომ საუბრობთ იმ პრობლემაზე, რაც წამოიჭრა და რაც უკვე ხელისუფლებამ, ასე თქვათ, დაუწესა ონლაინ სათამაშო ბიზნეს შეზღუდვები და უკვე მესამე მოსმენით იქნა მიღებული კანონი ამ რეგულაციების შესახებ და საუბრობთ თემატიკაზე სპორტთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამ ბიზნესისა მოგეხსენებათ მთავარი და ერთ-ერთი ძირითადი დამფინანსებელი ბიზნეს სტრუქტურებიდან სწორედ სათამაშო ბიზნესის წარმომადგენლები არიან და დღეს საქართველოს სათამაშო ბიზნესის ასოციაციის ადმინისტრაციის ხელმძღვანელთან ბატონ გიორგი მამულაიშვილთან ერთად საუბრობთ ამ თემატიკაზე. ბატონ გიორგი, ჩვენ არალეგალურ სეგმენტში გადანაცვლებაზე ვისაუბრეთ, რომელსაც სარეკლამო პაუზის დროსაც გაუსვით ხაზი, რომ მართლაც დიდი პრობლემები მოქონდა და დღეს ადამიანები იგივე კონტექსტში ოღონდ დროში გადმონაცვლებული საუბრობენ, რომ დაახლოებით იგივე ვითარება არა. მე ამას აბსოლუტურად ვერ დახმები, რადგან ის რეგულაციები და ჩარჩოში მოქცევა, რაც მოხდა წლების მანძილზე ხომ ამ ბიზნესისა, ეს ძალიან ცუდი შემთხვევები, რაც ეხებოდა ადამიანთა კონკრეტულ უბედურებებს, შემცირებულია, არ ვიცი, ძალიან ფაქტი არ არის, ფაქტია, რომ იმასთან შედარება რაც იყო,
უბრალოდ წარმოუდგენელია. თუმცა ეს ძველი ინერციიდან მოყოლილი შტაბ-ეტილებები ამ ბიზნესის მიმართ რჩება, რომელიც სხვათა შორის მაშინ უფრო არალეგალური იყო, ვიდრე ლეგალური, ხო? მე შემიძლია ვთქვა დაახლოებით 80-ზე იყო. დღეს ეს ვითარება ნამდვილად აღარ არის. მოდით ისევ იმ ფრაზას დაუბრუნდეთ, რითაც გადაცემა დავიწყეთ, რომ თუ ეს რეგულაციები შევიდოდა ძალაში, ქართულ სპორტის გვერდში დგომა გაუჭირდებოდა ონლაინ სათამაშო ბიზნესს. აი ახლა როცა უკვე დადგა ეს რეალობა, ეს წინადადება კვლავ ძალაში არის, რომ მარტიდან როცა შევა, ხო? მე როგორც ვიცი მარტიდან შევა. ანუ აქ გამოსავალი აღარ არსებობს, თქვენ როგორ ფიქრობთ? გამოსავალი არ არსებობს და ზუსტად პრესკონფერენცია, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ იმისთვის, რომ გაგვეჟღერებინა ჩვენი ბენეფიციარებისთვის ჩვენი გადაწყვეტილება, ეს გადაწყვეტილება საკმაოდ მძიმე იყო ჩვენთვის და შიგნით გუნდში საკმაოდ დიდხანს ერთმანეთში კონსულტაციები ჰქონდა. შესაბამისად, მივიღეთ საბოლოო ჯამში, რაც არ უნდა წუხილი იყოს ჩვენთვის და ძალიან მძიმე გადაწყვეტილება იყო მერწმუნეთ. ამაზე უარის თქმა, იმიტომ რომ დღესდღეობით ყველა თანხდება იმაზე, რომ ქართულ სპორტს ნამდვილად ჭირდება გვერდში დგომა, ქართულ სპორტს ნამდვილად ჭირდება დაფინანსება და ჩვენ თუ გვინდა, რომ ქართველი სპორტსმენები ნამდვილად იყვნენ წარმატებულები და წარმოადგინონ ჩვენი ქვეყანა მსოფლიო ასპარეზზე, შესაბამისად მათ ჭირდება დაფინანსება. დაფინანსების წყარო მე კიდევ ერთხელ ვიძახ, ძალიან მოხარული ვიქნები იმისი, რომ სხვა კომპანიებმა თუ სახელმწიფო მოახერხებს აღნიშნულის გაკეთებას და შესრულებას, თუმცა მე ალტერნატივა დღესდღეობით არ მესახება. არის ასეთი მოსაზრებაც და გაჟღერდათ თქვენი ორგანიზაციის მხრიდანაც, რომ თუ არ ვწდები და თუ არ მეშლება სწორად მახსოვს, რომ შეიძლება საკონსტიტუციო სამართლომდეც კი მივიდეს საქმე ეს როცა ძალაში შევაკანო, რადგან თქვენ აღნიშნეთ კიდევაც, რომ კონსტიტუცია ასეთ ბიზნესს არ გრძალავს, ხომ? ასეთი არ არსებობს და ესეც რამდენად რეალური იქნება, თქო. ნახეთ, საკონსტიტუციო სასამართლოში ჩვენ გვაქვს უკვე ერთი დავა, ეს არის სპორტის პროდუქცია გადასახადი, რომელიც მსოფლიო არსად არ არის ესეთი პრაქტიკა და მაგალითი და რომელიც პირდაპირ არის არაკონსტიტუციური, ესე ვთქვათ, რადგანაც ის არის ბრუნვაზე მიბმული პირდაპირ, შესაბამისად ეს ერთი დავა გვაქვს, ასევე ძალიან ბევრმა ახალგაზრდამ მოგვართა, ვინც არის 25 წლამდე, რომ მათი ინტერესები დაგვეცვა. ხო, ეს ცალკე კიდე პუნქტია. ჩვენ აუცილებლად დავეხმარებით მათი ინტერესების დაცვაში, ასევე ის საგადასახადო წნეხი, რომელიც ჩვენ დღესდღეობით გაგვეზარდა, ესე ვთქვათ, ესეც არაკონსტიტუციურია ჩვენი აზრით, რა თქმა უნდა, და ასევე მაღალ პროცენტზეა ხო საუბარი. კი, 70%-ზეა საუბარი. თუმცა დღეს სპორტის პროდუქტს უკვე აქვს 85% გადასახადი და ასევე არის ორი ხელშეკრულება გაფორმებული საქართველოს მთავრობასა და დიდ ბრიტანეთსა და შვედეთის მთავრობებთან, ეს არის ინვესტიციების დაცვის ხელშეკრულებები, რომელსაც ასევე ეს ახალი რეგულაციები უხეშად არღვევს, რადგანაც როდესაც შვედები იყვნენ ჩამოსულები და ყიდულობდნენ ერთ-ერთ კომპანიას, მაშინ იყო კონსულტაციები ხელისუფლებასთან და გარანტიები ჰქონდათ იმის მიღებული, რომ გადასახადები არ გაეზდებოდა და არ შეიცვლებოდა, შესაბამისად ჩვენ დღეს ვნახეთ საპირისპირო ისევე როგორც 2017 წელს. იგივე სიტუაცია იყო დაუშვათ ინგლისელების შემთხვევაში, იგივე სიტუაცია იყო მეორე ხელშეკრულების, რომელიც ახლა მარტის თვეში დამთავრდება, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია მსოფლიოში შემოვაკიდე საქართველოს ბაზარზე. ასევე მე შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან ბევრი 10 კომპანიამდე უკვე დამიკავშირდნენ, ვისაც აინტერესებდა საქართველოს ბაზარზე შემოსვლა, საუბარი IT კომპანიებზე, უარი განაცხადეს საქართველოს ბაზარზე შემოსვლა, რადგანაც გითხრეს პირდაპირ ჩვენ არ გვაქვს გარანტია ხვალზე IT სფეროც არ გახდეს არასასრული და უშუალოდ თქვენი ქვეყნისთვის და თქვენი მთავრობისთვის. შესაბამისად, ეს საბოლოო ჯამში ძალიან ცუდი იმიჯი იქნება ქვეყნისთვის,
რადგანაც რა თქმა უნდა ორაზროვანი არ უნდა იყოს ის ფაქტიც, რომ ადამიანი ყოველთვის ეცდება თავის ინვესტიციის დაცვას და მე მინდა გითხრათ, რომ 2 მილიარდამდე შემოვიდა დღესდღეობით უკვე საქართველოში ორ კომპანიას ჩაეშალა ხელშეკრულების გაფორმება და საუბარი იყო, რომ შემდეგ წელს უნდა შემოსულიყო მილიარდამდე ინვესტიცია. ესეც ახარ შემოვა უკვე ზუსტად ამ კანონის მერე, მაგრამ როგორც ჩვენ ვისაუბრეთ, არალეგალურზე მოხდება ამ ხალხის ჩანაცვლება. კარგით, მსმენელი გვყავს ხაზზე და მოусმინოთ რა კითხვა აქვს ჩვენს მსმენელს. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, ბრძანეთ. შუადრაში დავით გიორგის ხელმოკლე გადაცემა ყურადღებით გისმენთ და ორიოდ მოსაზრებას მოგახსენეთ, მე თქვენ განავცეთ და კითხვაც იქნება დაახლოებით კი ბატონო, ბრძანეთ. ანუ ეხლა ეს ამბავი გასაგები აზერბაიჯანის რაზმ ბატონო გიორგიმ ის ისტორიაც ყველა მეცის თავის დროზე რომ პატარა ალიევმა დიდი ფული წააგო და მე თურქები რომ გააძევა ჰეიდარ ალიევმა, მაგრამ ეხლა ეგ უკვე პოლიტიკური ამბავია, ესეც კარგად გვესმის, იმიტომ რომ თურქეთთან დიდ ვასვასებში არიან და რო არ გაახსნევინოს არ გამიკვირდებოდა პირიქით. მithumetes ამდენი წელია ხედავ ხოლმე ივერიაშია ეს კაცი, ყარაბახის ფლობელის პატარა ალიევის ბიძაშვილი. და ეგეთი ეს დიდი მოთამაშეები და საერთოდ ხო არ ჯობდა რომ ეს ისინი მუსირებდა ესეთი აზრი რომ ქალაქგარეთ გაეტანათ და შესულა რომ ახალგაზრდები ვეღარ შევიდნენ და საშუალო ფენა თუ კიდე დარჩა საერთოდ $1000 იყოს მინიმუმ თუ ყველას არა აქვს თავი რომ $1000 დაახურდაოს. პროცესია შესulis და აი ეს იქნება მე მგონი ერთგვარი გამოსავალი. და ისინი აღარ გაიხსნება როგორც ქვევნა და ტოტალიზატორზე ვიტყოდი რომ აკაურ ტოტალიზატორებს აქვთ ძალიან ცუდი ჩვევა როგორც კი დაინახავენ რომ რაღაცა იმეებში ფულს უგებ პროცესში და პატარა ბილეთებით თუნდაც ხო იმ წუთში იმის სონეტს წერა აი ჩემო მეგობარმა ერთ სეზონზე უცებ მოუგო 1-2-მაზე 47000 მე 80000 მე 240000 და 1 და 6-იანია ეს ფრენბურთის ჩესკი მედვედი და ის ჩამოწევდნენ ხოლმე უცებ მე რომ მეუდებდი ხოლმე ემაც სონა ეგ დეტალები ხო ანუ ეს არასტორია ამიტომ ისედაც გადადის სწორად გამიგეთ იმიტომ რომ ლონდონში არის ირეალური ესენი რა ქვია კიდე ეგეც უნდა გახსნან აკაურმა ტოტალიზატორობა მარტო მოგებაზე არ უნდა ითამაშონ ანუ მე დავდებ სონი 2018 წელს სოფლიო ჩემპიონატის მიმდინარეობს ჯერზეთი 20 ფუნტი ღირს იქ რო გაიხსნა ესა შენი საიტი მე კიდე 10 ფუნტი ღირს ყველაზე ცოტა და მე დავდე რომ იმ დღეებში გარდაიცვლებოდა მიხეილ სერგეევიჩ გორბაჩოვი გამომდინარე კიდე რომ ლოგიკიდან რომ იმ დღეებში ჩვენთან 2014-ში გარდაიცვალა ედვარდ ამბროსოვიჩი ნუ მაგრამ არ 500 კუში ქონდა აი ეგ რო გაიხსნას აქედან უკვე არ წავა მომხმარებელი მე მგონი დამეხანხმებით აი ეს იყო ჩემი აზრები და ქართული ადიდასი და ქართული ნაიკი თუ იქნება მივესალმები იმიტომ რომ 91-ში მე ღერთმა დიდხანს საცოცხლოს პირველად რო გამოუშვა რომა რურუამ პირველი ადიდასები მემაჩუკა და ეხლა ზედა 50 წლის მერე შენახული მაქვს არ დაიხა კარგი დიდი მადლობა ზარისთვის მადლობთ ხო მოსაზრებები გასაგებია ხარ რაც გააჟღერა მსმენელმა აქედან გამომდინარე მე მინდოდა მე კითხა აი სეგმენტები რომლებიც არის ბეტინგში და ზოგადად გემბლინგის სფეროში ხომ არის ბეტინგი თქვა იქ კაზინო ასე შემდეგ და ასე შემდეგ ონლაინზე მაქვს პირველ რიგში რა თქმა უნდა საუბარი თუ ეს რეგულაციები გარკვეულწილად და ხას უსვამდა ყველა რომ აქ შეიზღუდება მხოლოდ კაზინო და სლოტები და ასე შემდეგ და დარჩება თქვა ბეტინგს არ შეეხებიან ეს მომენტი რამდენად პოზიტიურია ან რამდენად შესაძლებელია რომ ეს პროგრამულად იგივე გაიყოს თუნდაც ონლაინ სივრცეში და მარტო ეს დარჩეს და თქვა ისინი ჩაიხსნას ნუ არ ვიცი ეს ცოტა რთული ტექნიკური საკითხი კი იქნება მაგრამ ამბობენ რომ ასეთი პრეცედენტები არსებობს ალორგად მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში იმიტომ რომ რაც მე ვიცი გემბლინგ კომპანიები და იგივე ბეტინგ კომპანიები ყველას აქვს ეს დანამატი პრაქტიკულად ხო იგივე სლოტების კაზინოს და ასე შემდეგ ნახეთ მოდი მე გამმარტავ თუნდაც იგივე მსმენელის კომენტარს რაც შეეხება ზონების გახსნას ზონების გახსნის პრაქტიკა თუ შევხედავთ იგივე ჩვენი მეზობლელი ქვეყნების მაგალითებს არ გაამართლა თუნდაც იგივე ავიღოთ ეს ჩვენი ოკუპანტი მეზობელი დღეს გადადის ლეგალიზაციაზე სრულად ხო და იგივე მაგალითიდან გამომდინარე როდესაც მოხდა აკრძალვა მე მინდა გავიხსენო ის ფაქტი აკრძალვამდე იყო 850 კაზინო აკრძალვის მერე გახდა 1300
უბრალოდ წარწერა კაზინო შეიცვალა კლუბად. კი ბატონო. შესაბამისად, მთელი მსოფლიოს მასშტაბით ყველა ცივილიზებული ქვეყანა თანხდება იმაზე, რომ აკრძალვა გამოსავალი არ არის. ასევე ზონების გადატანა სჭირდება საკმაოდ დიდი რესურსი, რომელიც ჩვენ ქვეყანას დღესდღეობით არ გააჩნია, იმიტომ რომ იქ უნდა გაიხსნას ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. პლუს მაგას, რაც შეეხება დღევანდელი ტექნოლოგიების პირობებში საკმაოდ რთულია, რომ შენ შეუზღუდო ადამიანს წვდომა ნებისმიერ სხვა საიტთან. ხო ის ინტერნეტი ცერემონია. მიუხედავად იმისა, რომ დღეს მუსირებს აზრი, რომ სათამაშო ბიზნესი საქართველოში არ კონტროლდება, დარწმუნებით გეტყვით იმას, რომ სათამაშო ბიზნესი საქართველოში საკმაოდ კარგად და მკაცრად კონტროლდება. ამას მოწმობს ის, რომ დღესდღეობით არსებობს ვერიფიკაციის და იდენტიფიკაციის კანონი, რომელიც არის მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალი სტანდარტის შემცვლელი. და ზუსტად ის პრობლემა, რაზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ, ამას ჩვენც ვაღიარებთ, რომ არის რეალურად პრობლემა, მაგრამ ეს პრობლემა არის ზუსტად არალეგალური საიტებზე წვდომიდან გამომდინარე, ხო? ამას სჭირდება ზუსტად, პირველ რიგში რატო ვიძახი მე ყოველთვის და რატო ვახსენებ კვლევას, ხო? კვლევა სჭირდება იმიტომ, რომ საიდან მოდის ეს პრობლემა, ეს არის გამოსაკვლევი და მერე უნდა ჩატარდეს კვლევა, რომ როგორ შეიძლება ეს აღმოიფხრას, ხო? მოევლოს ხო? დღეს რომ გამოდის არასამთავრობო ორგანიზაცია და აწევებს სტიგმას დაუშვათ, რომ ამდენი არასრულწლოვანი არის ჩართული, კითხვაზე, სად არის ჩართული? რა მნიშვნელობა? როგორ არა აქვს მნიშვნელობა, ხო? ლეგალურ საიტზე არ არის ეს ხალხი ჩართული, იმიტომ რომ ამას სახელმწიფო აკონტროლებს. კი ბატონო. თუ იმას აქვს უფროსის ხელშეწყობა, ეს უკვე სხვა პრობლემაა და სხვა კუთხიდან უნდა მიუდგეთ, ხო? ბევრჯერ ქონია ჩვენ მაგ თემაზე საუბარი, ბევრი შეთავაზებები ქონია, იგივე რაც შეეხება რეკლამას, ხო? 3 წლის წინ ჩვენ გქონდა საკმაოდ კარგი შეთავაზება იყო რეკლამის კანონის განხილვა, კარგი შეთავაზება ქონდა, კარგი პაკეტი შეიკრა, მაგრამ 3 წლის წინ ეს კანონი არ მიიღეს და რატო არ მიიღეს, ხო? ანუ რაღაცა სხვა ინტერესები ქონდათ, ალბათ არ ვიცი, ვერ გეტყვით მე მაგასთან მიმართებაში, მაგრამ არის სამუშაო, არის, ამას სჭირდება მუშაობა, ამას სჭირდება ჩართულობა, ამას სჭირდება სპეციალისტების ჩართულობა და უბრალოდ პოპულისტური განცხადებების გაკეთება და სტიგმის მიწევება ადამიანებზე არ არის ყველაზე ადვილია. ხო, არ არის სწორი მიდგომა და ეს არ არის შედეგის მომტანი. იგივე ჩვენ იმაზე რომ ვიძახით, რომ მოდი ზონები შევქმნათ, კი ბატონო, შევქმნათ ზონები, მაგრამ რას მოგვიტანს? ვინმეს ილუზია აქვს იმისი, რომ ეს ხალხი ვინც იქ არ ცხოვრობს, ან ესა ვეღარ ითამაშებს, ეს ხო არარეალურია. ეს ვერ მოახერხა ამერიკამ, ეს ვერ მოახერხა ჩინეთმა. თავისი დიდი რესურსები და ჩვენ არ ვართ ისეთი ძლიერი ქვეყანა რესურსებით, რომ ეს მოვახერხოთ და ეს გავაკეთოთ. არავის არ უხარია, რომ ესეთი მდგომარეობა გვაქვს, მაგრამ რეალობა ეს არის, ხო? მოხდება უბრალოდ, რომ ეს ხალხი გადაინაცვლებს არალეგალურ ბაზარზე, სადაც საერთოდ სხვა მეთოდებია და სხვა თამაშის წესებია და უფრო უარესი დადგება. აკრძალვის მერე ნებისმიერი, იგივე უკრაინის მაგალითი რომ მოვიყვანოთ, უკრაინაში 9 წლის წინ რა იგრძალა, გააქტიურდა ეგრევე კრიმინალი. იგივე ის 133 საიტი, რომელიც დღესდღეობით ზუსტად ამ კატეგორიას თავაზობს, კრიმინალური საიტებია. ჩემთვის მაგალითად კრიმინალური საიტი. კიევში რომ ვიყავი, ერთ-ერთ ტურნირზე ვიყავი, მაშინ შემოგთავაზეს, რომ ვერ ითამაშებ თუ აქაო, მაგრამ არის ესეთი საიტები, რომლებსაც დაგეხმარებიან ამ საქმეში. კი ბატონო, გეთანხმებით და დღესდღეობით არის ერთეული შემთხვევები, ესე ვთქვათ, არალეგალური ჩართულობის მიწის ობიექტებს, ანუ თვითონ სათამაშო ობიექტებს არ გულისხმობ, მე ვგულისხმობ, არის შემთხვევები, როცა დაუშვათ სადღაცა იგრიბებიან და თამაშობენ. ამის აღმოფხვრა ვერ ხდება და როცა ეს მასიურად დაიწყება, ხო, ვინ შეძლებს ამის ან გაკონტროლებას? რესურსი არ გვაქვს ფიზიკურად, ან რა დაუჯდება ეს სახელმწიფოს. ამის ანალიზი არ არის გაკეთებული და ჩვენ ზუსტად იმიტომ ვითხოვდით ჩვენ ჩართულობას და ამ კანონის გადაწევას, რომ ჩართულიყავით სპეციალისტები, ორივე მხარე, შემდგარიყო კონსტრუქციული დიალოგი და მოგვეძებნა იგივე რაღაცა ოპტიმალური ვარიანტი. რაც შეეხება სპორტის პროდუქტს. სპორტის პროდუქტი საქართველოში ზუსტად აი ამ 7%-იანი
მახინჯი რეგულაციის გამო გაუარესდა, ხო, ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ბიზნეს აღარ დარჩა იმის საშუალება, რომ დაუშვათ ჩვეულებრივ ესე ვთქვათ, მაღალი კუშები გაეკეთებინა, ხო, დაედო და აქედან გამომდინარე, ჩვენი შეთავაზება იყო, რომ გაკეთებულიყო ერთიანი დაბეგვრის სისტემა, ანუ GGR-ის 10% როგორც სპორტზე, ასევე კაზინოზე. შესაბამისად, კაზინო სპორტის პროდუქტების გაუმჯობესებისკენ იქნებოდა ეს მიმართული და ზუსტად რაც მსმენელმა თქვა, ის მოხდებოდა საქართველოში, მაგრამ მივიღეთ უარი. კი ბატონო. კარგით, ბატონო გიორგი, ნელ-ნელა ჩვენი გადაცემის დრო უკვე დასასრულისკენ მივიდა. მე იმედს ვიტოვებ, რომ რაღაცნაირად მოხდება იგივე ხელისუფლების წარმომადგენლებთან და თქვენი სფეროს წარმომადგენლებთან იმ ოპტიმალური წერტილის, შეხების წერტილების გამონახვა, რომ არ იზარალოს, რა თქმა უნდა, სპორტმა და არ იზარალონ უბრალო ადამიანებმა, რაზეც კეთდება აქცენტი და ასე ვთქვათ, ამ რეგულაციებმა უარესი შედეგი არ მოგვიტანონ. მინდა წარმატებები გისურვოთ, წარმატებები უსურვო, რა თქმა უნდა, ქართულ სპორტს და სპორტსმენებს და მთავარი სატკივარი, რაც გაჟღერდა, რომ არ მოხდეს ამ მართლაც დამსახურებული და ძალიან მაგარი ადამიანების გადინება საქართველოსთან, რამე თუ ყველამ ვიცით, სპორტსმენის, ასე ვთქვათ, კარიერული ცხოვრება ძალიან ხალმოკლეა და შესაბამისად თუ რამე მატერიალური სიკეთე შეიძლება სპორტსმენმა მიაღწიოს, სწორედ ამ აქტიურ პერიოდში ხდება და ეს ხელშეწყობათ მოაკლდება გვაქვს მაგალითები წლების მანძილზე და არ მინდა რომ ეს გაგრძელდეს, როდესაც ძალიან მაგარი ქართული სპორტსმენები გადიოდნენ და უცხო ქვეყნის სახელით დასპარეზდნენ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში სტუმრობისთვის. მე კი დაგემშვიდობებით პატრიოტულ რადიოს მეგობრებო და მაყურებლებო მომავალ შეხვედრამდე. კარგად გაგრძელოთ.